Salut François et Manu. არის კოქტეილი რომელიც ისმევა და იჭმევა. და რა ქვია ამ კოქტეილს? კვამლი. ამას ქვია მოლეკულური კოქტეილი. მოლეკულური კოქტეილი. ეს რა არის? ეს რა გამოდის? აქედან გამოდის ფოლი. კვამლი ხო? კვამლი. ხო, კარგად იქნება ეს მაგიდან მომავალში. იმედია, იმედია. ამის დალევა ხო შეიძლება, ჩაულებია? კი, შეიძლება. სახანძროში დარეკეთ ფილმები. მაცხოვრებელი. ჩერაგალია. იურთა? კი. რომ ორი ჭიქადებს იქით აპირიტო ამით. ფრთხილად. დიდი მადლობა, სანდრო. ფიფასთან მაყურებლო თუ გადავრჩი შემდეგ ბლოკში მოყოლება სტუმარი. Tanto que está de mal.